კადრები რუსთაველის რკალზე მრავალწლოვანი ნაძვის ხის მოჭრის ფაქტს ასახავს. მოქალაქის მიერ ტელეფონით გადაღებულ ამ ვიდეო მასალაში კარგად ჩანს, თუ როგორ აპროტესტებს ერთ-ერთი ქალბატონი ამ ფაქტს და იქ მყოფებისგან დაჟინებით ითხოვს პასუხს, თუ ვინ გასცა ხის მოჭრის ბრძანება. როგორც გაირკვა, ხის მოჭრის ნებართვა ინფრასტრუქტურის სამსახურმა გასცა. განმარტებისთვის იქ ერთ-ერთ არგუმენტად დღეს ხის გადახრა დაგვისახელეს, რაც მათივე მტკიცებით მოსიარულეებისთვის საფრთხეს წარმოადგენდა. ირკვევა ისიც, რომ ხის მოჭრის მოთხოვნით სამსახურს იმ სამშენებლო კომპანიამაც მიმართა, რომელიც ამჟამად რუსთაველის რკალზე ტროტუარების კეთილმოწყობით სამუშაოებს ასრულებს. ესა იძულებით ღონისძიება და უნდა მოგვეჭრა. ეს ვინმესგან მოთხოვნა, თქვათ, განცხადებით შემოვიდა. მშენებლებმა მოგმართა, მაგრამ ჩვენ მაინც კომისია მუშაობს და მაინც გქონდა აგრესვაზე აყვანილი, რომ იძულებული ვიყავით მოგვეჭრა. ეს არ არის პოპულარი ღონისძიება, მაგრამ ასე თქმა უნდა, უშიშრობა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე. რა თქმა უნდა, ჩვენ თუნდაც უნდა მოგდეს გამწვანება ქალაქის პროგრამა დგება და ასე გამოიყურებოდა ფოთი ათეული წლების წინ, სხვაობა თვალშისაცემია. როგორც ირკვევა, რუსთაველის რკალზე მოჭრილი ნაძვის ხის ადგილას მწვანე საფარის აღდგენა არ იგეგმება. ინფრასტრუქტურის სამსახურში აცხადებენ, რომ ქალაქის გამწვანების კუთხით ცვლილებები დღის წესრიგში სანერგე მეურნეობის შექმნის შემდეგ დადგება.